კონფლიქტის ზონის სოფლებში საქართველოს მთავრობის ინიციატივით პროდუქტი შეიტანეს რეგიონებში, სადაც მოსავალი სტიქიამ რამდენიმე თვის წინ დააზარალა მოსახლეობა ფქვილს, შაქარს და ზეთს დღეიდან მიიღებს. გორის რაიონის სამ სოფელში, ზემო და ქვემო ნიქოსში, ასევე ზემო ხვითში პროდუქტის გაცემას ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული უზრუნველყოფს. მსგავსი სახის დახმარებების სტიქით დაზარალებული რეგიონებისთვის ერთჯერადი ხასიათის არ იქნება. თითო მკვიდრ მოსახლეზე ნიქოზითემს უნდა დაურიგოთ. დახმარებაში იგულისხმება ერთი მდომარა ფქვილი, 5 კილოგრამი შაქარი, ლიტრი ნახევარი ზეთი. ეს დახმარება წამოვიდა სტიქიის შედეგად დაზარალებულ და დაზარალდა მოსავალი და მაგის თაობაზე წამოვიდა.